მოგესალმებით მეგობრებო. პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს იქნება ყველაზე მოკლე ვლოგი კახეთის ვლოგების ისტორიაში და სანამ გამთათხავთ, გეტყვით, რომ ჩვენთან მაგრად იწვიმა, აფენში მაგრად იწვიმა დილით. ჩაგვიქრეს შუქი, ტელეფონი მქონდა დამჯდარი, დავრჩი ისე. შესაბამისად, ვერაფერი ვერ გადავიღე. ეხლა არის საღამოს 5 საათი, მე ხვალ დილით უკვე თბილისში ვბრუნდები, მაგრამ რასაც მოვასწრებ, გადავიღებ. თუ საერთოდ რამეს მოვასწრებ. ჭიამაია, რომელიც უკვე რამდენი ხანია, რაც სოფელში მოღვაწეობს, ალბათ თვეზე მეტია. სულ მიწერენ ხოლმე კომენტარებში, რომ თელავში დაგინახე, გურჯაანში დაგინახე, ბაისუვანში დაგინახე და ამ დროს არსად მე არ ვარ. ყველგან დადის დედაჩემი. ხან პაციენტებთან არის, ხან სამსახურში არის, ხან იქ არის, ხან აქ არის. მოკლედ ამ მანქანით ამ ეტაპზე მე არ ვმოძრაობ, ჰყავს დედაჩემს. ეხლა რა ხდება სოფელში? არაფერი არ ხდება. არის მოღრუბლული დღე. აი ესეთი უკვე საღამო პერიოდია, უკვე შედარებით უფრო სწრაფად ბნელდება. ეხლა მე მინდა რომ დრო ვიხელთო სანამ დაბნელდება და ვჭამო უნაბი. როგორც იცით, უნაბი ძალიან მიყვარს, ჩემი ვლოგებიდან გეცოდინებათ და ცოტა დამაგვიანდა, იმიტომ რომ უკვე არის საკმაოდ დამწიფებული და აი გარსი რაც აქვს, ეგ არის უკვე დაჭმუჭნული და ეგეთი უკვე აღარ მიყვარს ხოლმე, მაგრამ რამდენიმე ისეთიც არის, რაც ჯერ არ დაჭმუჭნულა და ძალიან არ დამწიფებულა და აი მაგეებს შევჭამ. აი აქ ესე მობილიზებული მაქვს ეხა მე კიბე. ავიდეთ და ოჰოჰოჰო რამდენი ასხია. აი ნახეთ, ესეთი მიყვარს. აი ესეთი. ხელს ვუჭერ ეხლა და არაფერს არ შვება. მაგრამ უკვე ესეთი, აი ესეთი, ესეთი აღარ მიყვარს. ეს გადავაგდოთ. ეს ვჭამოთ. კაია. ეს ნახეთ რა მსუქოა. გემრიელესია უნაბი. მე მაინტერესებს თუ ხართ ვინმე ისეთი, ვისაც გასინჯული არ აქვს. იმიტომ რომ ერთ-ერთ ვლოგში დამიწერეს, რომ ეგო საერთოდ რა არისო და თუ გასინჯული არა გაქვთ, აუცილებლად უნდა გასინჯოთ. დამსწრე საზოგადოება, დედაჩემი. აქეთ პალტა ელოდება მეორე ტაიმის დაწყებას. დონჩიკი პამ პამ ჩიკი. და უნდა გაჩვენოთ ეს ახალი განათებები, რომელიც გავაკეთეთ სახლში. ნახეთ, ეხლა რო ჩავრთო მაინც ვერ დაინახავთ განსხვავებას, მაგრამ აი რო დაღამდება, გაჩვენებთ როგორ მოუხდა ეზოს. აი ულამაზესი არის. ეხლა გააკეთა დედაჩემმა 2-3 დღის წინ და აი ძალიან მოუხდა ეზოს. თავისი ოპელი ყავს გამოყენებული, ეხლა გაჩვენოთ რას მალავს. ხელი ბაგაჟი მაქვს სავსე ყველა. ბაგაჟნიკი აქვს და ჩემ დღეს ვუყიდე ისინი რა ქვია ყავები და მაგას მალავს. გაჩუდი და რო არ ეგრე არ არის? დღეს გვაქვს დარღვევის დღე. აქ გვაქვს მზესუმზირა, აქ გვაქვს მიწის თხილი და გვაქვს ჩიფსები. გავსინჯოთ აბა. მე ვშია. ხშია. სავით. მასომენო? მასომენო. ძალიან მინდა მეგობრებო მოხარშული სიმინდი და დონჩიკი პომპომჩიკი არ მიკეთებს. არ მიხარშავს ასე მაინც. არ მიხარშავს. ზარმაცი ბებო ყავს, ზარმაცი. წამო რა. შენ როგორ მოიტანე? წამო. გინდა რომ ვერ ფეხებს ვერ ვატყობ. ოპელი გამოვაყენე და გამყევი მარტო წასვლა მეზარებაო. ჩემი ჩათქმული. ნახე პატა სარასცალია, აი ისე არის შევარდნილი ფეხბურთში, ეხა ამას ბომბი რო აუფეთქო ვერ გაიგებს. გამყევი რა. ეგ არა უნდა გადამიყვანო, გადამობაგო. რა უნდა მერე ორი ის არის, ორი ცალი კიბე არის. წამ. მიდი, მიდი დონჩი. რას გაგიკეთებ? დონჩიკი პომ პომ ჩიკი პომ პომ ჩიკი დონჩი. ადე მიდი ჰა. იმ დღეს ასე რომ ვერ ავდექი და. მიდი ცოტა გაივარჯიშებ თან. მიდი ჰა. წავედით. ვერ ვატარ, ვერ ვარ. და ძალას, არ გექცე იქ არა. მე ცოტა წინ ვერ გადმოყერე კარებში მაქვს. მოგიწევ კაცო რა უნდა. სიმინდი ვიყიდოთ, მოვიტანოთ და მოვხარშოთ. აჰა. ძალიან აქეთ ეს. ხო, აი, რო გამოიხედე უკვე რაღაცეები შეამჩნიე. მართალი ხარ, შეაწევინე მართალია. აუ, დღეს ცოტა ცივი დღე როა, ბზიკებს არ შეუწუხებივარ და კაია. მიდი გადი კარები. იყავი მაგ და მოგიწევ. აჰა. რა თუნდა ამას ცერემონიალი. აჰა. თავი არ მიარტყა? შენ გენაცვალო შენი ბაბუ. აჰა ბაბუ. დეც აქ სად არის ხელი? სად? ე აქ არის. დეც აქ არის. აჰა. აჰა. რა კაი. ირე ძალად ბაბუში. თელავი მოგეტარა და მე არ მიმყვებოდი მაღაზიაში. ღამე ახლა. თან წამოწიე ხელი და თან წინ წამოიწიე. მიდი. ასე. აბა ვწიო მაღლა. ხო. აჰა. მაგარი კაი მანქანა არის ბაბუში. ესა? კაი შეკვრული მანქანა. კი, კი. შენ გავს ჩემო სიცოცხლე, შენ გავს. ჭიამაიასავით ხარ? საეკაო მანქანა არ არის. აო, საეკაო. უფრო საჩემო მანქანა. ხო, ეკას ხო იცი რაც მოუხდება შენ უფრო კარგად იცი ბაბა. თვალს წყალი დაალევინე, აბა არ გამოსულა. ნეტა დღე ვიდე ნახე ეს რა გაუკეთებიათ. რა გაუკეთებიათ? ვი გააკეთე ის? გიაძიამ გააკეთა. რა იყო ბაბუ ეს? კაი დიდი ის არის რა. საწყობი ვიცი. ვა, დახურული ყველაფერი. აბა. ვა, ეს იქით კიდე არის სამრეცხაო მეორე. სამი სამრეცხაოა თუ ოთხი? დღე ქემინაირთი ჩამოტარება და ჩატარა, ჩამოხვალ მერე მაგატავება და დამომთვალელებია ყველაფერი. მოიცა ვერ ხედავ ამ შებინდებულზე? ვხედავ, მაგრამ ისე კარგად ვერ, დღე უფრო კარგად დავინახავ. ქეში ფული არ წამომიღია და. ვაი, შენ რა გითხარი? გადარიცხვით ხო ექნებათ? არ ვიცი. წესი თუ ნაკადით. აუ, ეხა თუ დაკეტილი არა. აუ, მე მგონი დაკეტილია. არ იქნება ასე ჩქარი. იქნება ახალი, აბა ხო ახალი ხო უთხარი. რამდენი ვიყიდო? 15 წელი არ გეყოფა ბაბა. მიდი უთხარი. <laughs> ტელეფონი დამრჩა რითიც უნდა გადავიხადო. და არც ქეში ფული არა გვაქვს. არა უშავს, მიდი უთხარი ემიცა და ხვალე გამოუგზავნით კაცო. ო, მსხვენია. ასე რა სირცხვილია, მიდი, ჩვენი ნათესავია ბებო. ილიასიძეა. არა. აბა, ახლა უნდა ისევ ისე უნდა ვბრუნდეთ. ხო. კაი გოგო. სირცხვილია. არ არის ბაბო, მიდი. სირცხვილია. წავედით სახლში ისევ და მეორედ მოვიდეთ. მე ვერ ტყვი ახლა იმის. არა. მღვედი არა გაქვს შეკრული. უფ, ნეტა ახლა ვინ დამინახავს აქანა ამღვედო. აჰა, ხელს ხო უბრალოდ გედევით ჯერ ბაბო. ეს თავზე ხო, მასე გადმოგატარებ, მოიცა? მიდი. წავედით ეხა უნდა გავბრუნდეთ სახლში. ვაიმე ვაი. რა გინდა? ხო თქვი რომ მაკატავეო. წავედით საკატაოდ. ეხლა მე შენ რომელი სოფელი გაჩვენო? წამო მე შენ გაჩვენებ პაატას სოფელს. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით პაატას სოფელში. პაატას სოფელს ჰქვია ბაღდათი. რაღაცა პატარა სკვერებია გაკეთებული. ეხლა ბაღს დაგანახებ, ბაღი აუშენეს სოფელს. ხო, ძველი ბაღი მახსოვს, ბაბო, ვიცი. ხო, ეხლა უკეთესი ბაღი არის. მე რატო არ შემიყვანეთ ისე ბაღში? სად იყო ბაბო მაშინ მაგა ბაღი ჩვენთან? აა, რო არ იყო მაგითო. არა ბებო, არ იყო. აი ეს არის. ნახე როგორი სათამაშოები გარეთ, ჩამოსასრიალებლები. აქ დადის ნიაკო. აა, ძალიან კარგი. აქ ძველი ბაღი იყო და რა ახალი გაუკეთებიათ. პაატას სოფლის ბავშვები ცნობენ. მანქანასაც ცნობენ და მეც მცნობენ და ეხა აგიწევენ ხელს. იმიტომ რომ სავარაუდოდ შენც გცნობენ. გენაცვალეთ ბაბო, ვაიმე რა საყვარელი. რა საყვარელები არიან. გინაჩანეთ ბებო. გიხართ ბებო ხათუნა. ისე გინაცვალეთ თქვენ გაიგზავნეთ ბებო. კაი გოგო. ბებია ჩემი იცანი? კი. და შენ შეყვარებულს პულსას რო ეძახი. მუსიკა ბებო. გინაცვალე, გინაცვალე ბებო. კაი ბავშვები ბებო. რა კაი გოგოები ხართ. გინდა ხათო, ცოტა დაფრინულია და. არა, მადლობა, ვჭამე. ესაა ჩემი სახლი. კაი, მერე მოვალ. მოდი, მოდი კაცო. აი თითო აკოცნია. გარდავად. კარგად ბებო, კარგად გენაცვალ. მედეოს. ხო, აბა, აბა, უეჭველი. აი არის. კარგად უკან ბაგაჟნიკი არა, ბავშვი. კარგად პუფსიკა. გაკოცეთ. ჩვენც მიყვარხართ ბებო. აღარ მოხვეწინებ ხოლმე ხო გამოსვლაზე? ისე გაერთო ქალი, რომ სახლში აღარ გამომყვება ეს. მათ რა საყვარელები ბა. ბავშვებს როგორ უყვარხარ ბებო. ვაიმე მეთქი მანქანა მოგვადგა თქო სულ დაძაბული ვიყავი. ელენე, ელენე არის ეს ჩემი მოსწავლე. როგორ ხარ? კარგად შენ? კარგად. ეს არის ჩემი მოსწავლე. ჩემთან დადის სტუდიაში. აა, სადა? იქ ვარკეთილში. აა, დიდი გოგო იყო. კი, და ეხლა რო დასვენება გვაქვს სტუდიიდან ჩამოსულია სოფელში. აა. იწვიმა დაიწყო. პატა სახლს ცნობ? არ ვიცი, ერთხელ ვიყავი და არას. აი, ეს არის პაატას სახლი, მარცხნივ. წავედით ახლა სახლში, რომ მერე ისევ წამოვიდეთ უკან. დავარწყვით კრუგები. მე წარ. აი, და კარგად ამყოფას. ესე იგი მანქანას იწვევ. მოეცადე, აბა შენ რო გიყვება ეკა რომ მე ბავშვებიო მიყვირიან ხოლმე ხატუსო, რა გეგონა იგონებდა? არა, ქალ, რა როგორ დედიკო და ტყუილი მე არ გამიგიეჯერებება. ეხლა ვართ ჩვენ ქუჩაზე. ახლა დავარწყავთ კრუ და წავალთ ისევ იქა. იმდენი რამე წამოვიღე, იმდენი სიყვარული, იმდენი სიტყვა, იმდენი სიხარული. ღმერთმა მანქანით გეუბნები შემიძლია ვიბიზავ რა. მერე რომ გაყევი ხოლმე ბეშკეში დედა რომ მიდის ხოლმე. აი მე და იმედაც არ ის აწი წავალ რო ის მე ერთ ხემ წევედი ხო. ეს რა არ გაყვავებულია იქანა ჩვენი. ეხა აქეთა მხარეს გაჩვენებ ჩვენი ქუჩისას გინდა? ესენი არიან ჩვენი სოფლის ბავშვები, წესით ესენიც მიცნობენ. ეგე? ბუფსიო, ეგე? გაგინახეს. რა ცნობილი? ვინ ბავშვმა დაიყვირა ბუფსიო? ხო, გავიგონე. გავყვინდა. ხო, არ ზიხარ ხოლმე რა. აი, მეორე თუ ჩამოხვალ შემოვიდართ. შენ არ გინახავს ახალი გაკეთებული როგორია სკოლა? ხო. ჩემ დროს გახსოვს კრემის ფერში ქონდათ, ეხლა გააკეთეს ნაცრის ფერში და თან გაარემონტეს შიგნიდან ყველაფერი. არა, იბებო. თქვენსაც ნახე როგორი მოწესრიგებულია. მურის წუნი გიდიოდა ხოლმე ბოლის წუნი რომ მოხვიდეთ. აი მე იმედია ღუმელებით აღარ ათბობენ. არა კაცო, ცენტრალური გათბობა არა იბებო. აი მე ვიყინებოდით ხოლმე. აი მე რა დღეში იყავით ხო როგორც სასწრაფოდ გახდიდი ხოლმე. ის შეშა მერე სველი იყო, ვწვალობდით, ვაშრობდით. შიშირი მოუდიოდა ხოლმე იმ ფეჩთან. საშინელება იყო. 7 საკლია 5 წუთია. ჩემ ეს გეგვე გქონება აქ თუ არა? მე რა ვიცი. იქნებ არც აქ და ტყუილა. ტყუილა კი არ მივა, არა, არა, ბაბა, ტყუილა კი არა. ტყუილად არ გვივლია. იმდენი სიხარული და იმდენი მე ვსო გულის ყველაფრით. სიხარული და ბედნიერებით. ხო, ისე გონია. 15 ტარო ვიყიდო? ხო, აჰა. ახლა ერთ და კიდე ხილბოსტი და რამე ხო არ გინდა? არა, არა. არაფერი არ არისო დედაშენმა. ხილი რამე არაფერი. არა, გვაქვს გვაშლი და რაღაცები ხო მოიტანა. არაფერი გააფუჭო აქ? კი, ბებო, ნამდვილად. ღია კი არის, მაგრამ სივინდი არა აქვთ. ვაი. რა ვქნათ? სად იქნება? ქვეით ხო არ იქნებოდა ნეტა იმ სად ქვეით? ბოსტრეუნში. იქანა ხიდზე რო გადავდივართ. ხელ მარჯვნივ რო არის. აა, წავიდეთ? წავიდეთ, ხო, ხო მაინც. უი, დაკეტილია. შუქებიც არ არის. შუქებიც არ არის. ვა. წავედით, წავედით. მესამე იცი რამე? არა, ბებო, არა. ვა, ესე იგი სიმინდი არ არის აფენში. შენი ოპელი დაასველა წვიმამ. არ არის. რა მშენებლობა დედა რა კაი რაღაცა გაუკეთებია ღმერთმა ხელი მოუმართოს ბაბოს ყველაფერ კაი საქმეში ესენი ისეთი კაები არიან რომ ყველაფერში უნდა უმართოს უფალმა ღმერთმა ხელი. მოვკუქუნდით სახლში. მოვკუქუნდით ჩვენივაც. ჩემ სახლში. აჰა, ზუსტად მიგიჩერე შენ შენ გენაცვალოს ბებო შენ როგორ გამახარე ბებო ერთი 5 წლის სიცოცხლე მომამატა ბებო. აბა. იცა ცოტა ხან ახლა ცოტა. ნელა. ეს მოკიდე ფეხი და მერე შენ მოკიდე და მერე. ნელა ფეხი. მოკიდე შენს ოპელს. ვსიო, ვსიო. აჰა. უკვე სახლში ბებო. მოვედით, მოვედით. მოვედით. ისეთი კმაყოფილია. ექსკურსიაზე ვიყავით ჩვენივრად. ექსკურსიაზე იყო. ნახეთ მეგობრებო, ელენემ რა გაგვიკეთა ბურგერები. როგორც მე მინდა, უფრო მეტი დროია. მინიმუმი არის მინიმუმ 5 წუთი პასუხი ჭირდება, რომ რაუნდი ჩაიყვანოს ძალიან. ანუ სამჯერ შეგვიძლია რომ გავუსვამთ ასე, ხო? კი ბატონო. დავიწყოთ. დავიწყოთ. თამაშობთ მეორე რაუნდს. ძალიან კაია. ის სალაშინი. შავ შემოგვიერთდება. პასუხი არის? პასუხია სალდიანი. კაია. დავბრუნდი მეგობრებო სახლში და აი ამაზე გესაუბრებოდით. ახალი განათება გვაქვს მეთქი და ძალიან მოხდება თქო ჩემებს ღვიძაოთ. რაღაცა ხმაური მესმის. აბა შეხედეთ ეხლა. ნახეთ, როგორ მოუხდა, სად ვიყავით აქამდე არ ვიცი. მთელი ეზო გაანათა. ჩაბნელებული რო იყო ხოლმე, ეხლა ღამითაც კი აღიქმება ეს სილამაზე. ნახეთ! რა მაგარია? აბა, აბა, აზერბაიჯანიდან მივღიათ ტკბილეული ქალბატონებს და გახსენიო გვაინტერესებსო, მე მგონი თქვენ უფრო გაინტერესებთ ეხლა აქ რა ხდება, რა? ეს არის ჩაი. ყველა ძვირფასი ჩაია. ეს რა არის? ეგ არის ხალვა. ხალვა მე არ მიყვარს. ეს რა არის? ეგ არის ჩირი. აუ, არც ჩირი არ მიყვარს. გარგრის ჩირი. შენ არც ეს გამფეტი გიყვარს. გინდა? ხო. ძალიან ტკბილია. მე იცი 2 კილოს მოიმატეს ერთი ცალი რო შეჭამ. მოდიეტე ქალი ხარ ხო შენ? ოპა, დაუშვა და დაუშვა მეგობრებო. აი, მე დღეს ესე იგი რაც მთელი ზაფხული არ უწვიმია, ერთიანად მოუნდა. მე ეხა გამოვრთავ ამ ეზოს განათებას. რა ვიცი, ყოველი შემთხვევისთვის იქითაც გამოვრთავ. პომპომჩიკო. ვაი, ძინავს. დაგემშვიდობო და წავედი. დასრულდა მეგობრებო ჩვენი კახეთის ვლოგი. გათენდა ორშაბათი დილა და შუქი ისევ არ გვაქვს, კიდევ კარგი გუშინ ღამით ვიბანავე და მოვასწარე. მადლობა რომ მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე.